მე ბექა ვარ, ეს ჩემი მე-19 რჩევაა და ამ რჩევაში გასწავლი როგორ თქვა ინგლისურად სიტყვა bare. მარტივია. ამ სიტყვას ინგლისურად გამოვხატავთ ფრაზებით may as well and might as well. მაგალითად, you may as well see the movie, you are at the cinema. And he might as well wait. What else can he do? ან პირიქით, რავი. You might as well see the movie. He may as well wait. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს ფრაზები გამოიყენება ისეთ სიტუაციაში რჩევის მისაცემად, როცა სხვა გზა მაინც არ არის. ბარემ გენახა, ბარემ მოიცადოს. სხვა ვარიანტი მაინც არ არის. ჰო, ეს ფრაზები არაგერიოს ცალკე მოდალურ ზმნებში may და might, რომლებიც ალბათობას გამოხატავენ. You may see the movie. შეიძლება ნახო ფილმი, რავი. You may as well see the movie. ბარემ გენახა. He might wait. შეიძლება მოიცადოს. He might as well wait. ბარემ მოიცადოს. ჰო, სულ ესა, ამ რჩევას რო ვამზადებდი, კი ვიფიქრე, ძალიან პატარა ხო არ არის მეთქი, მაგრამ მე რე ვიფიქრე, დავიწყე და I might as well finish მეთქი და გამოვუშვი. გეყოფა დღეს, კარგად.